Visi gada tsema gabadzeze, gabadze miiro busi, kerkitadze exneba, kerkitadze smartulobi gaketebuli pasi tu miusas, kerkitadze chatsodeba! Sigaruli taite goli! Lokomotivi da Cinauta! Gol! დღესაც გაიტანა, bravo! Miraklis sigaruli tse gatanili goli Santori Tbilisis Lokomotivi igebs 54 tsutze! Ai ase! Da Cinauta Lokomotivi! 54 წუთზე გავხსენით ანგარიში ლოკომოტივმა აქაც გაიტანა და სცენარი იგივეა ხო დღესაც პირველი გოლი სტუმართა კარში სიხარულიძისგან გაბაძის არაჩვეულებრივი გადაცემა კირკიტაძეზე ძალიან სწრაფად ირბინა დაეწია ამ ბურთს კირკიტაძე შესანიშნავი კომბინაცია იყო შუნინმა ჩვენთვის მშვენივრად მოიგერია ეს ბურთი და ბრავო ბრავო